მოგესალმებით ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ბალკანზე, მასთან დაკავშირებულ პრობლემებზე და თუ როგორ უნდა მოვუაროთ მას სამთრის პირობებში. ამ ტიპის კანისთვის დამახასიათებელია დაბალი ტენიანობა, დაჭიმულობის შეგრძნება, აქერცვლა, ქავილის შეგრძნება და ხშირ შემთხვევაში პიგმენტური ლაქებიც კი. დაზიანებულ უბნებში იმატებს ინფიცირების რისკი, მომატებულია მგრძნობელობა გარემო ფაქტორების მიმართ. კანის ზედაპირზე დერმის ღრმა შრეებიდან შემცირებულია წყლის მიწოდება, რის შედეგადაც ვითარდება კოლაგენის და ელასტინის დეგენერაცია. მშრალი კანი სხვა ტიპის კანთან შედარებით ადრე ნაოჭდება, ამიტომ ის განსაკუთრებულ და დროუმალ საჭიროებს. ბრენდ ნორევას დერმატოლოგიურ ლაბორატორიაში იქნება უმაღლესი ხარისხის უნიკალური პროდუქცია, რომელიც ფოკუსირებულია კანის, სხეულის და გონების ბუნებრივ ურთიერთკავშირზე. ეს კონცეფცია ეფუძნება საერთაშორისო დერმოკოსმეტიკურ სტანდარტს, რომელიც გამოიხატება მაღალ ტოლერანტული კანის მოვლის საშუალებების შექმნაში, რაც უზრუნველყოფს ეფექტურობას, მგრძნობელობის მართვას და ჯანმრთელობას. ბრენდის სრულ სპექტრი ზრუნავს ახალშობილებზე, ბავშვებსა და მოზარდებზე. მშრალი კანის მოვლისთვის ნორევას ასორტიმენტიდან წარმოგიდგენთ ქსეროდიანეს ხაზს. კანის მოვლის პირველი ეტაპი დაბანის გულისხმობს. ნორევას დასაბანი ზეთი, რომელიც გაჯერებულია ფურისულას ზეთი, ომეგა-3, ომეგა-6 და ომეგა-9 ცხიმოვანი მჟავებით, უზრუნველყოფს კანის კვებას და დაბანის შემდგომ მის დატენიანებას. დაბანის შემდგომ მნიშვნელოვან ეტაპს წარმოადგენს კანის დატენიანება. ნორევას ქსეროდიანის ხაზი გვთავაზობს როგორც ბალზამს, ისე დამატენიანებელ კრემს, რომელიც გაჯერებულია ჰიალურონის მჟავით, პეპე ვიტამინებით და ცხიმოვანი მჟავებით. ის უზრუნველყოფს კანის ბარიერული ფუნქციის აღდგენას და ტენიანობის ხანგრძლივად შენარჩუნებას. პროდუქცია გამოიყენება როგორც სახეზე, ისე სხეულზე და ის რეკომენდებულია მთელი ოჯახისთვის.